და აქვე ჩვენ მოყვანილი გვაქვს ნახაზი, სადაც დატანილი არის თუთიასა და ურანს შორის არსებული ქიმიური ელემენტების ფარდობითი შემცველობები პირველად კოსმოსურ სხივებში. სადაც ნახაზზე და ნაწილში დატანილი არის მოცემული ქიმიური ელემენტების საყოველთაოდ მიღებული აღნიშვნები. ასევე ჩვენ დატანილი გვაქვს შესაბამისი ატომური ნომრები მოცემული ქიმიური ელემენტებისა. ხოლო ორდინატთა ღერძზე კი გამოსახული არის ამ ქიმიურ ელემენტთა ფარდობითი შემცველობები რკინის ატომბირთვთა მიმართ. აქ გამოსახული არის ორი ექსპერიმენტის შედეგები. კერძოდ, უწყვეტი წირით გამოსახულია High Energy Astrophysical Observatory System-ის შედეგები. ხოლო წერტილებით კი გამოსახული არის მეორე ექსპერიმენტის, კერძოდ თანამგზავ Ariel 6-ის მიერ მიღებული შედეგები და აქვე გამოსახული არის მათი ცდომილებებიც. უნდა აღინიშნოს, რომ ბევრი ქიმიური ელემენტის შემთხვევაში არ აღმოჩნდა სიზუსტე საკმარისი, რომ ცალ-ცალკე ელემენტებისათვის გაგვესასწრო შემცველობები და დატანილი არის საშუალო მნიშვნელობებიც კი ამ ერთად აღებული ქიმიური ელემენტებისა. რამდენადაც ნახაზი დამხედავთ, ამ ორ სხვადასხვა ექსპერიმენტს შორის კარგი თანხმობა გვაქვს იმ ქიმიური ელემენტებისათვის, რომელთა ატომური ნომერი ნაკლებია 42-ზე, ანუ მოცემული უბანი. შემდეგ ასევე 50-სა და 58-ს შორის და ბოლოს 78-სა და 84-ს შორის ჩატარებული გაზომვების შემთხვევაში. ხოლო და ამ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს, რომ High Energy Astrophysical Observatory სისამის მიერ მიღებული შედეგები უჩვენებს ქიმიურ ელემენტთა შემცველობის პიკებს. დანარჩენ შემთხვევებში კი დაფიქსირებული არის Ariel 6-ის მიერ ჩატარებული ექსპერიმენტის შედეგების ექსცესი, ანუ სიჭარბე პირველ ექსპერიმენტთან შედარებით. და უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ კოსმოსურ სხივებში სწორედ ამ უბნებში დაიკვირვება შესაბამის ქიმიურ ელემენტთა ატომბირთვების სიჭარბე მზის სისტემაში მოცემული ელემენტების შემცველობასთან შედარებით. და საერთო ჯამში უნდა აღინიშნოს, რომ ამ რკინაზე მძიმე ქიმიური ელემენტების საშუალო შემცველობა კოსმოსურ სხივებსა და მზის სისტემაში ერთიმეორის მსგავსია. პირველადი კოსმოსური სხივები, გარდა ნორმალური ატომბირთვებისა, ანუ იმ ატომბირთვებისა, რომლებიც განლაგებული არის მენდელეევის პერიოდულ სისტემაში, ასევე გვხვდება საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობით იმავე ქიმიური ელემენტების იზოტოპებიც. ანუ ატომბირთვები, რომელთა ატომური ნომერი და შესაბამისად
პროტონების რაოდენობა იგივეა, რაც ნორმალური ატომბირთვის შემთხვევაში, მაგრამ გვაქვს ან ნაკლებობა ან სიჭარბე ნეიტრონებისა. Და ამის გამო ნორმალური ატომბირთვისაგან იზოტოპის ატომბირთვის თვისებები განსხვავებული არის. განსაკუთრებული ჯგუფის სახით შეიძლება გამოვყოთ ისეთი მეტად სტაბილური ქიმიური ელემენტები, როგორიცა წყალბადის, სხვათა შორის წყალბადს გააჩნია ასევე იზოტოპი დეიტერიუმი, რომელიც მოიცავს ერთ პროტონს, ერთ ნეიტრონს, ჰელიუმ-3 იზოტოპი, რომელსაც აკლია ერთი პროტონი, უკაცრავად ნეიტრონი, და ჩვეულებრივი ჰელიუმი, რომელიც აი პირობითად შეგვიძლია ჩავთვალოთ იზოტოპთა განსაკუთრებულ ჯგუფად. Да, ისინი არიან მეტად სტაბილური ელემენტები. Და უნდა აღინიშნოს, რომ ჰელიუმის უმეტესი ნაწილის გენერაცია უნდა მომხდარიყო ეგრეთ წოდებული დიდი აფეთქების, აი ცხელ სტადიაზე, რეაქციათა პროტონ-პროტონური ჯაჭვის გზით. მას შემდეგ, რაც აი მატერია და გამოსხივება გაცივდა დაახლოებით მილიარდ კელვინ ტემპერატურამდე. აქ სქემატურად გამოსახული გვაქვს პროტონ-პროტონური ციკლის მეშვეობით, თუ როგორ ხდება ჰელიუმის მიღება და მათ შუალედურ ეტაპებზე ასევე ხდება დეიტერიუმისა და ჰელიუმ-3 იზოტოპების გენერაციაც. პირველ ეტაპზე ხდება წყალბადის ორი ჩვეულებრივი ატომბირთვის, ანუ პროტონის, თერმობირთვული რეაქცია, რომლის შედეგადაც მიიღება დეიტერიუმი, ანუ გვაქვს ერთი პროტონი და ერთი ნეიტრონი, და ამ დროს ხდება ბეტა პლუს დაშლა ერთ-ერთი პროტონისა, რომელიც მონაწილეობს რეაქციაში, შედეგად ვღებულობთ ნეიტრონს, ასევე ვღებულობთ ნეიტრინოს და ვღებულობთ პოზიტრონს, ანუ ანტიელექტრონს. შემდეგ საფეხურზე ამ ჯაჭვური რეაქციებისა დეიტერიუმი ისე ურთიერთქმედებს წყალბადის, ჩვეულებრივი წყალბადის ატომბირთვთან, ანუ პროტონთან, შედეგად მიიღება ჰელიუმ-3 იზოტოპი და ადგილი აქვს გამა რადიოაქტიურ დაშლას და გამოიყოფა გამა კვანტი. ამ დროს რეაქციის შედეგად მიღებული ჰელიუმ-3 იზოტოპის ატომბირთვი ხვდება თავის ანალოგიურ მეორე ატომბირთს და ამ რეაქციის შედეგად ჩვენ მივიღებთ ჩვეულებ ალფა ნაწილაკს, ანუ ჰელიუმ-4-ს, და ამ დროს წარმოიშობა ასევე ორი პროტონი, ანუ წყალბადის ატომბირთვი. უნდა აღინიშნოს, რომ მთელი რიგი ფიზიკური მიზეზების გამო ჰელიუმის მთლიანი მასის 24%, რაც შეესაბამება ფარდობას 0.8-დან ატომების რაოდენობის თვალსაზრისით,
ეს 24% უნდა შექმნილიყო სამყაროს ადრეულ სტადიებში და არა მაგალითად ვარსკვლავებში მიმდინარე თერმობირთვული რეაქციების ან სხვა პროცესების დროს. და უნდა აღინიშნოს ასევე, რომ დეიტერიუმი და ჰელიუმ სამ იზოტოპი კოსმოსურ სხივებში ბევრად უფრო დიდი ფარდობითი რაოდენობითაა წარმოდგენილი, ვიდრე მაგალითად ვარსკვლავ შორის ეთის სივრცეში, რაც კაფიოდ ჩანს აქვე მოყვანილი ცხრილიდან. კერძოდ, აქ პირველ სვეტში გამოსახული არის იზოტოპთა ფარდობითი შემცველობა ნორმალური წყალბადისა და ჰელიუმის მიმართ და მაგალითად ეს შემცველობები მოყვანილია მომდენო სვეტებში: 60 მეგაელექტრონვოლტი ენერგიების კოსმოსური სხივებისათვის, 80 და ბოლოს 200 მეგაელექტრონვოლტი ენერგიებისათვის და ბოლოს სვეტში კი მოყვანილი არის მოცემული ფარდობების დაკვირვებული კოსმოსური შემცველობები, რომელიც დაიკვირვება დედამიწის შედარებით ახლობელ ვარსკვლავ შორის ეთის სივრცეში. კერძოდ, დეიტერიუმის ფარდობითი რაოდენობა ჩვეულებრივი წყალბადის მიმართ 4400 ჯერ აღემატება კოსმოსურ სხივებში 80 მეგაელექტრონვოლტი ენერგიების შემთხვევაში ვარსკვლავ შორის ეთის სივრცეს და 5700 ჯერ უფრო მაღალი ენერგიების მქონე კოსმოსური სხივების შემთხვევაში. ჰელიუმ 3 იზოტოპის ფარდობა ჰელიუმ 4-დან დაახლოებით 3000 ჯერ აღემატება ვარსკვლავ შორის ეთის სივრცეს და 4000 ჯერ უფრო მაღალი ენერგიების შემთხვევაში 200 მეგაელექტრონვოლტზე. ხოლო კიდევ ერთი პარამეტრი: დეიტერიუმის ფარდობა ჩვეულებრივ ჰელიუმთან დაახლოებით 2000 ჯერ აღემატება ვარსკვლავ შორის ეთის სივრცეში არსებულ 60 მეგაელექტრონვოლტზე და დაახლოებით 3000 ჯერ 200 მეგაელექტრონვოლტი ენერგიის მქონე კოსმოსური სხივების შემთხვევაში.